წამების მსხვერპლად მხარდაჭერის საერთაშორისო დღეს საპროტესტო აქციათულ დანის საპყრობილესთან არასამთავრობო ორგანიზაციებმა პატიმრების წამების ფაქტები გააპროტესტეს და სოლიდარობის ნიშნად სიმბოლურად საში მანათობლები გაუშვეს. არც ის ორგანიზატორები აცხადებენ, რომ დანის მერვე დაწესებულებაში ყველაზე ხშირად ირღვევა პატიმრების უფლებები. საერთაშორისო ორგანიზაციები სოლიდარობას უცხადებს წამების მსხვერპლს. ის სიმბოლურად ჩვენ გავაკეთეთ ეს აქცია დანის მერვე დაწესებულების წინ, თუმცა მხარდაჭერა გამოუცხადეს წამების სხვას, როგორც ცნობილია, დანის მერვე დაწესებულებაში ხშირია წამება და არადამიანური მოპყრობის ფაქტები. და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ პატიმრები დაინახავენ ამ ფარმებს და გამხდებიან. ციხეებში პატიმართა გარდაცვალების ფაქტებმა ძალიან იმატა, პატიმართა ცემისა და წამების ფაქტებმა და ჯანდაცვის მომსახურებასთან დაკავშირებულმა პრობლემებმა, ანუ არასათანადო მკურნალობა პატიმრების მიმართ, რაც ასევე უტოლდება წამებას, ანუ ყველა ამ პრობლემის, ასე ვთქვათ, გასაპროტესტებლად მოვედით ჩვენ დღეს.